ნიკუშა შენგელა შემოგვიერთდა სტუდიაში. სალამშვიდობისა. პროცესები ვითარდება დინამიურად. რა თქმა უნდა, ეს შედეგი არ იყო, რომელსაც საზოგადოების უმრავლესობა ელოდა. ევროკომისიის გადაწყვეტილებაზე მაქვს საუბარი, მაგრამ საბოლოო ჯამში როგორ ჩანს ეს თემა საბაბად გამოიყენა რადიკალურმა ოპოზიციამ. აი თქვენ როგორ აფასებთ ამ სიტუაციას, რომელიც ახლა არის შექმნილი და ულტიმატუმს, რომელიც პრემიერის გადადგომაზე საუბრობს? Ну, ეხლა ოპოზიციანო გამოიყენებდა ამას და გამოიყენა, ეს ახალი არ არის, რა თქმა უნდა. ისინი სიტყვა თუ მოვიდა, ამასაც იყენებენ, წვიმა თუ მოვიდა, ამასაც იყენებენ, ნებისმიერ რაღაცას იყენებენ სათავისოდ. მათი მიზანი ხელისგულზედებს რაც არის, არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ ახლა, ეს არის რევანში, ეს არის გადატრიალება და ხელისუფლებაში დაბრუნება. ეს არის მათი მიზანი. ევროკავშირი ერთ-ერთი მიზეზია ის, რაც თქვენ ახსენეთ რა. მართალია, ის და ემოციურად შეიძლება ადამიანს რაღაცა არ მოგეწონოს, ემოციურად გამოხატოს ყველაფერი, მაგრამ მოდი ცოტა სხვა კონტექსში შევხედოთ ამ ვითარებას. რა ვითარებაშიც ხდებოდა ეს ყველაფერი, ხო? ამ ქვეყნებისთვის კანდიდატობის სტატუსი დაჩქარდა. დაჩქარდა გარკვეული მიზეზის გამო, რომელიც ჩვენ კარგად ვიცით. რუსეთის შეჭრის შემდეგ უკრაინაში ევროპას დაუდგა დღის ეს რიგი უსაფრთხოების, თავისი უსაფრთხოების და თავისი ქვეყნების დაცვის და უკრაინის დაცვის. ამიტომ ეს ყველაფერი, რაც მაგალითად ჩვენ უნდა 24-ში განაცხადე გაგვეკეთებინა იქ მერე უკრაინას თუ მოლდოვას თუ როგორც იყო, ეს ყველაფერი ევროკავშირში დაჩქარდა იმის გამო, რომ რაღაცნაირი გზავნილი გაეგზავნოთ ამ ქვეყნების, ისო ჩვენ დგევართ თქვენთან. ვართ თქვენთან. მერე ამას მოყვა, რომ პირდაპირ თქვა რა, მე მგონი ახლა არიან ადამიანები, რომელსაც მართლა ილუზიაში თუ უნდა ყოფნა, ეს მათი უფლებაა, თავის მოტყუება, მაგრამ მიზეზი იმისი, რომ თქვათ მოლდოვეთმა მიიღო კანდიდატობა და უკრაინამ და საქართველომ რატო არ მიიღო, ეს არისო კოპენჰაგენის პირობები შესრულების და ეს არისო ის, რის გამოც თქვათ ჩვენ მოგცეს ეს პერსპექტივა რაღაცა გარკვეული პირობების შესრულების. იგივე პირობები მიცეს თითქოს უკრაინასაც, თითქმის და მოლდოვასაც. ხო, პირობები ამ შემთხვევაში ერთნაირია, ოღონდ გიორგი, მნიშვნელოვანია, რომ უპირობო კანდიდატობა არც ერთს არ მიუწია. გასმის. მთავარი არის მიიღო უპირობო კანდიდატობა. ჩვენ გვითხეს, რომ პერსპექტივა, რომელიც ჩაიწერა, რომ ასე იყოს. ჩვენ მოგმართეს, რომ აი ეს, აი ეს, აი ეს პუნქტები, რომ შეასრულებთ 6 თვის შემდეგ, უკვე ლაპარაკი იქნება უპირობო კანდიდატობაზე. რაც შესაძლებელია უკრაინასაც, მოლდოვასაც. მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვივიწყებთ, რომ ეს ჩვენ ვართ ძალი მხარე, გვინდა ძალიან ყველას ევროპაში, ევროკავშირში შეძლა გადაწყდა ეს 85%, ჩვენს ყველას გვინდა ეს, მაგრამ ჩვენი სურვილი და ევროპის მდგომარეობას ხომ უნდა გავითვალისწინოთ? დღეს რა მდგომარეობაშია ევროპა, ხო? აი მოდი განუმარტოთ მაყურებელს, რას განუმარტოთ. ეს ძალიან კაფეოდ განმარტა საფრანგეთის პრეზიდენტმა და ევროსაბჭოს თავმჯდომარემ ემანუელ მაკრონმა, რომელმაც პირდაპირ განაცხადა, რომ უკრაინას ეძლევა ეს იმიტომ, რომ ისინი არიან ვალში იმისთვის, რომ ისინი მათ ფასეულობებისთვის იბრძვიან რუსეთთან. მოლდოვას ეძლევა იმისთვის, რომ გაამხნევონ, რომ ის ძალიან რთულ, ჩვენზე რთულ ვითარებაშია და ორივე ქვეყანა არის საზღვარი ევროკავშირის. ზუსტად ორივე ებჯინება ევროკავშირის ქვეყნებს. და საქართველოს განაცხადა, რომ გეოპოლიტიკური მიზეზი არსებობს და იმედი გვაქვს, რომ ეს მიზეზები ამის შემდეგ დაიძლევა რაღაც პირობების შემდეგ. სხვანაირად მან პირდაპირ განაცხადა ეს. ეს განმარტება თავისებურად აღიქვა ოპოზიციამ. ცოტაშორის ოპოზიციის ნაწილი აღიარებს, რომ ჩვენ გვქონდა ძლიერი განაცხადი, მაგრამ ამ არგუმენტს ატრიალებენ თავისებურად, ამბობენ, რომ დაისაჯა ხელისუფლების გამო. აბა ეხა მაგათი არგუმენტი ხო ეს უნდა იყოს, რომ ყველაფერში ხელისუფლებაა დამნაშავე. აბა სხვანაირად ილუზიაში არიან რა. ადამიანი გამოვიდა თქვა ატრიალეთ ეს ყველაფერი. და ყველას, ვისაც ელემენტარული ჭკუა, ყველამ გაიგო ზუსტად რა თქვა, მაგრამ ევროპასაც თავის სტრატეგიული და პოლიტიკური ინტერესები აქვს. რა დროს რანაბიჯი გადადგას ეს 27 ქვეყანას, არ არის ეს იორ მდგომარეობაში დღეს ევროპა, ხო?
ჩვენ გინდა უწოდოთ ჰიბრიდული, არაჰიბრიდული, პირდაპირი, არაპირდაპირი, ფაქტურად ომშია ჩართული ეკონომიური თუ არაეკონომიური, არაპირდაპირი რუსეთთან. კი ბატონო, მოდი განვიხილოთ ახლა სცენარი, რომელიც საქართველოსში ვითარდება. ერთ მხრივ ყველა ევროპელმა ლიდერმა ჩვენ ნათლად გვითხრა, რომ საქართველოს კარი გაიღო და ოფიციალურად ჩაიწერა ის, რაც აქამდე მართლა ვერასოდეს ვიფიქრებდით. მაგრამ იმის გამო, რომ კანდიდატის სტატუსი არ არის, რადიკალური ოპოზიცია იწყებს მოსახლეობის მობილიზებას და არწმუნებენ მოქალაქეებს, რომ სწორედ მათ შეუძლიათ სინამდვილეში იმ რეფორმების გატარება, იმ 12 პუნქტის შესრულება, რომელზეც საუბარია და არა ხელისუფლებას. აი, აქ რა შანსები აქვთ, ეს არის საინტერესო. მე ვფიქრობ, აი, მოდით ვიჟოთ, ევროპა არ არის და ევროპისკენ სვლა არ არის ულტიმატუმებით ლაპარაკი. როცა პირველ პუნქტად გეწერია დეპოლიტიზაცია, ხო? ევროპა არ არის ქუჩიდან ხელისუფლებების არჩევნა. ეს არის არჩევნები და არჩევნების გზით ირჩევა და დომინანტი ძალა ფორმირებას უკეთებს მთავრობას, ხო? ეს ამ წესი ცხოვრობს ევროპა. და შენთან რო თუ ხედავს, რომ შენ კიდე ქუჩიდან რაღაც ძელობას, ეს ხოლოს შეუშლის ხელს, ხოლოს შეუშლის ხელს ჩვენ კანდიდატობის მიღებას. და იქიდან პასუხი გაეცემათ მათ ალბათ. და ძალიან კაფეოთაც გაეცემათ, რომ ეს არ არის გზა, ხო? მე პოლარიზებას ორი მხარე აქვს. ჩვენ რას ხედავთ, ამდენი ხანია პოლარიზებაზე ლაპარაკია, ხო? ეს შარლ მიშელი ჩამოვიდა ამხელა პრეზიდენტ ევროკავშირის, რომ მოეგვარებინა ეს საკითხი. იმ დროიდან რა საქციელს ხედავთ ოპოზიციონ? ხო, დესტრუქციას, ხო, რაღაც არეულობის შემოტანას, ხო, არანაირ პოლიტიკურ პროცესში ევროპულში ის არზის რა. არანაირში არზის. ამიტომ მე ვთვლი, ეს მეტად სწხო. ხო, მე ვთვლი, რომ ჩვენ ეხლა გმართებს სიწყნარე ჩქო ასიმშვიდე, რომ მივყვეთ იმ პუნქტებს, დეკემბრამდე გვაქვს დრო 6 თვე, რომ აღვასრულოთ ის პუნქტები, შევასრულოთ, რაც თქვათ საკამათოა, რომ ჩვენ პარტნიორებთან ბრუსელში მეტი კომუნიკაციის პროცესში ხელისუფლებამ უნდა რაღაცნაირად ჩაითრიოს ამ პროცესში ოპოზიცია. ხო, ეხლა მე ჩემი აზრია, ეხლა მე მათი არ მჯერა, მათ მე რომ მკითხო, მაგათი მიზანი ევროკავშირის შესვლა კი არ არის. არეულობა არის და გადატრიალება, გადმოტრიალება, რა სიტყვებსაც ხმარობენ და რევანშისტული სამოძრაებს ვნებები, რომ ხელისუფლებაში დაბრუნდნენ. მეტი მათ არ აინტერესებს რა. მაგრამ ეს ჩემი აზრია. მაგრამ ხელისუფლება უნდა ეცადოს, იმიტომ რომ ეს ვალდებულია, რომ რაღაცა ნაირად ეს პროცესი საბოლოო ჯამში ალბათ ევროპელმა მეგობრებმა მინიმუმ უნდა დაინახოს ხელისუფლების მუდმივი მცდელობები, ხო? ამას და მეორე ჩემი მოსაზრებაა, რომ მე ვხედავ, რომ სამწუხაროა ესეც, რომ ქართველებს სჭირდება კიდე ჩარევა, მაგრამ ევროკავშირი უნდა ჩაერიოს ოპოზიციის მიმართებაში, რომ კარგად განუმარტონ მათ, რას ნიშნავს პოლარიზაცია და როგორ უნდა მოიქცენ და აღებინონ პასუხისგებლობა იმაზე, რა ჩვენი ქვეყნის ბეცეხება. ეს სამწუხაროა, რომ ქართველებს ეს ჭირდება ჩვენ, მაგრამ ამ ოპოზიციის მე არ მჯერა. ამ ოპოზიციის მე გულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას, რა არის ოპოზიციაში ძალები, რომელსაც ეს კარგად ესმის, სამწუხაროდ თითოეული კაცით არიან წარმოდგენილები პარლამენტში, მაგრამ ეს მთავარი ოპოზიცია, რომელიც დესტრუქციული დღის წესრიგს აყენებს საქართველოში ყოველთვის და ამითი უჭირავთ ეს თავისი ამორჩეველი სამთან ყველაფერი, მაგრამ ეხა რომ ამას ეხება, მე ვფიქრობ, რომ არბიტრი აუცილებლად დაგვჭირდება ჩვენ კიდე ამ მოლაპარაკებებში, რომ ეს პირველი პუნქტი დეპოლარიზაციის კარგა გააგებინონ. ევროპელებმა უნდა გააგებინონ კარგად ამათ, რას ნიშნავს პოლიტიკური პროცესი და რას ნიშნავს პოლარიზაცია. მოდი ვისაუბროთ კიდევ ერთ თემაზე, იმ 12 პუნქტიდან, რაც არის დეოლიგარქიზაცია. ოპოზიცია ამბობს, რომ ეს საკითხი ეხება პირდაპირ ბიძინა ივანიშვილს, რომ ის მართავს რეალურად ხელისუფლებას. მე მერსად ვერ წავიკითხე მე. და ასე შემდეგ. ანუ როგორ წარმოგიდგენიათ აი ეს პროცესია? ძალიან საინტერესო, როდესაც იმ დროს, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ჩვენ ამ კანონს მივიღებთ უპრობლემოდ, მაგრამ აღმოჩნდება, რომ ზოგიერთი ოპოზიციონერი ლიდერი თუ მათი დამფინანსებელი მოყვება ამ კანონში და შესაბამისად მერე ოპოზიცია დაიწყებს ამაზე კიდევ წუწუნს. მე ჯერჯერობით ვერ წავიკითხე, რომ პირადად ბიზნეს ევანიშვილი ეწეროს იქ. დეოლიგარქიზაცია, ეს არის სტრუქტურა, სისტემა, რომ ოლიგარქებს ტომა არ კონდეთ, თქვათ, მართვის ან რაღაცა, ხო?
მეორეთი კარგად გასამართლია რა რატო თვლიან ბიზნეს ივანიშვილს ესე ოლიგარქის განმარტება არსებობს რომელიც მე მგონია ცუდად იციან და მეორე კარგად არის გასაგები ყველასთვის მისატანი თუ ბიზნეს ივანიშვილმა რა მოიტანა საქართველოში რა ქნა რა გააკეთა ეს განმარტებები ევროკავშირში ძალიან ბევრმა არის ძალიან ბევრმა სამწუხაროდ საერთოდ ძალიან ბევრმა არის ის საქართველოს დედაქალაქი რა არის და ჩვენს მაგალითებს გქონდა რომ გახარია ეგონათ პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი პირველი პირი ხო არის ეს ნუ ეხლა თავის ქვეყნებით არიან დაკავებულები და ბევრი ამ არციან მე ვფიქრობ აი ეს სამუშაო ძალიან დიდი ხელისუფლების გასატარებელი არის ევროპარლამენტის დეპუტაციასთან ძალიან უნდა გააქტიურდე მუშაობაში აქ მე ვხედავდი რომ იყო რაღაცა აი მაგალითად როდესაც ის რეზოლუცია მე ეხლაც ნახეთ ანუ ხელისუფლებამ თქვენი აზრით მუშაობა დააკლო ნუ მეტი შეიძლებაა კი მეტი შეიძლებაა მეორე მხარე მეტად იმუშაო მოდი ასე ხო მეტი შეიძლებაა იმიტომ რომ უმეტესობა იქ ამინდი დააყენა რამოდენიმე აპელირებულმა ამათმა დეპუტატმა ვიცით EPP პარტიის ხო იქ მე დარწმუნებული ვარ 300 დეპუტატი ისე მოაწევდა ხელს რომელიც არ შეიძლება ჩახედულიც არისო ამაში. აი ეს არის შენი მოვალეობა, რომ განუმარტო მტკიცებულებებით ყველაფერს. ეს არის სამუშაო დიპლომატიური სამსახურების ჩვენ ეს არის. უფრო მეტი აქტივობა ჭირდება, ბევრად მეტი. ჩვენ უნდა დავასრულოთ უკვე საუბარი ბოლოს კითხავთ, რადგან თქვენ აღნიშნეთ, როგორ უნდა იმოქმედოს ხელისუფლებამ, ხო? რა ტიპის გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს და დამოკიდებულება უნდა ქონდეს. ეს უკვე იგრძნობოდა პრემიერის აი ვრცელ ბრიფინგში, რა ინიციატივებითაც გამოვიდა ის. აცნობიერებს ხელისუფლება ახლა ზუსტად რა ჭირდება ქვეყანას, როგორ ფიქრობთ? ეხა მე ხელისუფლების მაგრად ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ რასაც ხედავ, ხო, რასაც ჩემი შეფასებით, რა თქმა უნდა აცნობიერებს, იმიტომ რომ კონკრეტული გეგმა დაუდო ევროკავშირმა ფაქტია რომ ხელისუფლებასაც როგორც ხალხს და ქვეყანას გვინდა ევროკავშირისკენ სვლა და ეს არის დავალება იმ 85%-ის არა იმათი ვინც მხოლოდ ყვირის ამაზე არამედ იმ ადამიანების ვინც ოცნების ამორჩეველია ხო ამიტომ ის უნდა მიიღოს ამ ყველაფერს და გააკეთოს ამიტომ გვინდა სიცხლარე დიდი მსჯელობა კუჩის ეპოქა წავიდა საქართველოდან. იმდენი იყო, იმდენა ჭარბად იყო ყველა პერიოდში, ხა ჩემი მახსოვს გავლილი მაქვს ყველაფერი, რომ ეხ თან მე რაზე მეცნება იცი რომ გვინდა ევროკავშირი, ევროპული წესი ცხოვრება რა და ამ დროს უპირისპირებ არაევროპულ იმას რა ქვია, საქციელს რა ამ ხო. მე არ ვლაპარაკობ იმ ხალხზე და ახალგაზრდებზე, ეს გულწრფელად გამოდიან და თქვენს რომ ჩვენ გვინდა ევროპა, ძალიან კარგი, თქვენს ევროპა, მაგრამ არ გამოაყენებინონ თავი ამის უკან შეფარო პოლიტიკურ პარტიებს, რომ სულ სხვა მიზანი აქვს რა. იმიტომ რომ ჩვენ თაობას კარგა გვახსოვს ძინა ხელისუფლება. იქ აღალგაზებს არ ახსოვთ, ისინი სუპატალები იყო იმ დროისთვის და ჩვენი ვალდებულება კიდე იმათი მომავალიც დავიცვა ჩვენ. რო არ მოხდენ ისეთ მძიმე სიტუაციებში, რომელიც გავლილი გავჩვენოთ. ნიკო შაშენგელაი იყო ჩვენი სტუმარი.